ესეთი რაღაც ოჯახი იყო რა, ნუ სიგარები ზღარს გადაცილებული. ცხრა დედმამიშვილები იყვნენ სუბიჭები. ხო და გვერდზე სოფელში ერთი გოგო ცხოვრობდა, დედის ერთა იყო, ცოტა შეუხედავი იყო, მაგრამ დედის ერთა იყო და შეძლებული. ხო და უცროსმა ჭკუა გამაიყენა და სანამ ესენი დაოჯახდებენ ამბავეო და ის გოგო მააგდო ცოლად როგ ახალი ნორშესტი იგრე. ისეთ პირობები იყო იქა რომ ამ გოგომ ერთვეში აბა დედმამასთან წამიყვანეთ აქედანო, ჩემ ქმარსაც უთხარი წამოიდესო. აი ეგ ჩვენ ვერ გავძლებთ, ამოტოლა სახარი და ეხვეწება ეს სიდეც, არა რას ლაპარაკობთ გასო, ზესიდე წამოსული ვარ, ვარიანტი არ არსებობსო. მოკლედ ერთვენი ხვეწნის მერე რაც უნდა და თავის მიზანს მიაღწია. გადაბარგდა. ო, კახურად ეგრეა, გადაბარგდა და რო გაივაკა უკვე რა, გაივაკა ბიჭმა და შეძლებული ოჯახია, გაცხრები ყავთ, ძროხები ყავთ, ამბავი დიდი ვენახები აქვს და ეს ამოტოლარ ზესაცაიღონ, მაშინ ზეს არ იბარებდნენ სოფელში, ახლა რო იბარებენ და ზოგი ტყელი ამოყავდა, ზოგი მაწონადედებდნენ. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო, ერთი ახალგაზრდა ლამაზი ქალბატონი დადიოდა 2 კილა მაწონს იღებდა ყოველ დღე ერთი ადგილიდან და მიქონდა. თვალი დაადგა მან, მაგრამ ვერ მიუდგა. ხო და ახლა კახელების ცენტრი არის ნავთლუხი, რო იცოდეთ. ჩვენი. ხო, იქიდან გადის. ო არა, ბირჯა, ცენტრალური ბირჯა იქ არის. ო, მაშინ კიდე. ო, ჩამოვიდა უკვე ბიჭი ფული აქვს ჯიბეში, ამბავი და ძმაკაცი გადმაიპატიჟა რა, თავის სოფლელი, კარკახანის სოფელში დამყოფი არისო და ფეხსადგომელი მაგიდები როარა, არაყი მიარტყეს იქა და გენდო ამას რო. არაფერი არ მიჭერს ბიჭო, იგრე ვარ, აი როგო პორში რუსმანი არ აყანყალებო. ო და აი მეზობლი ხალი დადის ბიჭო, რა ხალია რომ მოდი სოფელი მაქვს, მაგრამ ვერაფერი რადგინა ბიჭო რა მიქნა ინდე ზოო მაღაზიების მეტი რა მიდი ბაბროკა იყიდე ძროხა ესე ტეხავს იმას ვერა ტეხავსო ჩაუყარე მაწონში და გაიყე უკანო უთხრა იყიდა მოკლედ ჩავიდა და ჩაატარა ოპერაცია ჩაყარა აბა ელოდება ეხლა სულ მოუთქულად მოვიდა ეს ქალი ქალბატონი უნდა აიღოს მაწონის ქილები და ის მაწონის ქილი აღარ არის რომელში ჩაყარა კაცო ამას ხო 2 წელი აიღო და წავიდა სიდეთთან შევიდა დეონია დედიო დედას ეძახ. აეკო, აეკ მაწვნის ქილა როიდო, ვინ წაიღო? არავის არ წაუღია შვილო, ცხელოდა და მე შავჭამე გულიგავი გრილებს. აი. სიმამრი ბიჭო, ალაზნი პირას იყო დიდ ვენახებში. დააწვა ესა სირბილი ჩავედა და სიმამს მოუყვა ეგრე ეგრეაო და სიმამს მოუთხრა დეეგდეო. ურალი ხო კალიასკიანი. რამოქო კაორბორბანზე მოვიდნენ ეზოში გადმოხდნენ და გაიღო სახლის კარები გამოიდა მანტიორი. აი ეგრე პაპკა კუკარაჩას პაპკა იღლიაში. ამოხრა ზმეიკას და ამ წლისა თქვენი გადახდილიაო.